გამარჯობა ბავშვებო. მამა ყოს გავთხდა რაღაცა და ეხლა ჩვენ ფიქრობთ რითი ავაშენოთ. მე გავიწყდა თუ შე? შე. მე? თუ შე? აი მაგას ნახავთ ვის რა გავუტყა რა არის გასაკეთებელი. აბა რა გქოს? არაფერი არ მოიღეს. ამოიღე რა გქოს აბა. ბამ პარაბამ. აი ესეთი მაგარი რაღაც გქმე და ეხლა მოდი ახლა ვანახო ჯეფოსს კარგად შეკერო ნაკედლები. მოყვება დიდი კორპუსიც კი შეგვიძლია ავაშენო, თქო იმი? ქუდიც ამოიღოთ? კლავე, შენ ამოიღე, მიდი გახსენი მანამ. დაი. ქუდიც ამოიღოთ. ეს ქუდი მე უნდა დავიფარო, კარგად დავათვალიეროთ. რა ხდება? ქო იმი რეები არის. რეები შეგვიძლია. ბაჭა მე მოვაძროფ ამე. კარგი. მიდი შე. აა. მოაწრო. იქნება? არა. ა? როგორ არა? ცოტა კი, მაგრამ კონკურსი. რამდენი შენებელი ვარ? ოღა. მე ვარ შენებელი. ნახე მე რამდენი რამე გავდა, შენ მარტო 5. მე იცი როგორ აღას, მაქს ზემოთ რო ჩამოვარდება. აგური. თავზე რო დამეცემა, არაფერიც არ მომივა. აგური რო ჩავარდება, ძეს მე მაგიდის ქვეშ და მილა და ვიმალები და არც არაფერი არ მოხდება და არც ხელზე დამივარდება. ემილე უფრო кай გამოსავალი ნახავთ რა ვიდრე მე. რა მარაოშებს. მოგეხმარო? კი. აუ ფაღებ, ფაღებ. გავხსნათ ერთობლივი ძალებით. ამოდი. ოღა. მე მოვიღებ. აი. მაგას რა ისაა, ეს უნდა გავუკეთოთ? ხო, მაგრამ ეს მე უკვე უნდა გავიკეთო და არა შენ. კარგი, შენ გაი. აბა ჩაკუჩი ეს თუ ცული არ ჩაკუჩია. ძალიან გასხვავებული ჩაკუჩია ეს. უფრო ჩაკუჩა ეს, ცული ჩაკუჩა. ცული ზარ და ჩაკუჩი. ხო. აქ მე გვაქვს წელი უნდა. ო, ეს არა. აი აუ ვერია, ახლა ყველაფერი შეგვიძლია გააკეთო ემი. რაღაცა მოუჭირო, მოუშვა. მამიკო ცოტა აიდია, ეს არაა ჩაკუჩი, აი ჩაკუჩი. აი, დავიპოვე. მოუჭირე. მოიცა, გავთავო ეს. ეგ არითლება, აი ამოვიგეთ ყველაფერი? კი. აი ესე დავალაგოთ, კარგად ვანახეთ რამდენი რაღაცა არის. და გავიჭნა, ხო? ეს არ გვჭირდება. აბა რა უნდა ვქნათ? კარგი. აბა მანახე როგორ გავხშე? აბა, ბავშვი გუხდება? არის მამიკოს დამხმარებ შენებელი? მამიკო, შენ გექნები, იმიტომ შენ გაქუდი. კარგი. ჯერ არა, ჯერ ხომ უნდა გავუკეთო. კარგი. მოდი აქ რეებია ისინი ვნახოთ. ამები საწყობა ალბათ შეიძლება იმენა. რა შეგვიძლია ახლა ვნახოთ ამით. ა, ვიცი. ნეს. ემინე ყველაფერს. მოდი ჯერ უნდა გავზომოთ. სწორად აკეთე, მოდი უნდა გავზომოთ ჯერ. კი, სწორად ვაკეთებ. ემილი, შენი ხელი ზომა უნდაოთ, მოდი აბა. ემილი, საკ აი ამ ხელს ზომა. აი ესეთი ხელი. მოიცადე, კარგად წავიგეთ რამდენი გაქვს. 4 სანტიმეტრი გაქვს ხელი. აი მამიკო, გავაკეთე. ჩემია ეგ კუდი და ჩემისა თვალე. აბა მიდი. ვაა! ვაუ, მაგრა გიხდება, იქით გაიხედე. უხდება ბავშვებო. კაი, ახლა რა თავარი ეს რისთვის გავხსენით? ემილიას რაღაცა გაუფუჭდა და ეგ უნდა გავაკეთო. გამიფუჭდა. ვაკატავებდი და მოძრაბ ბორბლები და მე ახლა ვფიქრობდი და თორმე მამიკო ვიყიდა ესეთი რამე რომ გავაკეთო. მართალია. და მამიკოსაც გაუტყდა რაც ის სათამაშო ტასაც მელი. მართალია, ემილეს გაუფუჭდა ერთ-ერთი სათამაში და ახლა მე ჩვენ ვეცდები რაიმეები საშუალებით გავაკეთოთ. ხო. და მამიკოს გაუფუჭდა ერთი კამერა. ეს კი არა რომელთვიღე სხვა კამერა. მაგასაც გავაკეთებთ ახლა ჩვენ.
ეხლა მოდის რომ გავაკეთოთ ემილი მზად ხარ? აი რაც გამიტყნა. მოდი კარგად ვანახოთ. ქედოთ ბოში ორ აჭერს ემილიას ურიკას, აი ბორბლებიც აქ არის. მე ჩავდე რომ არ დაიკარგოს. ო, აი ეს არის აქ არის და ამ საცუდავს ერთი თალი ბორბალი დარჩა. ხოდ ერთი ბორბლი დადის. ეხლა მე და ემილია გავაკეთებთ ამ ყველაფერს, ხო? ხა. ჯერ ესენ გასუფთავო ემილი კარგად. აი მე ვით ამოვასუფთავოთ. მეც მწირდება. მე კარგი. მე ცოტა ამებს დავასწორებ. კარგად რო იყოს. ესე. მოდი. ესე, კარგი. შენ კარგად დაასწორე. ამის გაკეთება უკვე შეიძლება ემილე. დავამაგროთ ეს. ხა. აი ამი დაამაგრე. აი მიდი შენ ჩაკუჩი ურდგე. მიდი. ოპა, ოჩა, კარგი იყო. აა, ერთი ძალი გავაკეთე. მინდა კიდე ვარეკო, ხო ორი ძალი. კიდე ორი ძალი. მოიცადე, ეხლა ამას მოსაჭერია ქემილი ეს რომ მოსაჭერია ქერხე და მოიცადე. ესე. ოპა. ოპა. აჰა, სო, ეგ არის. ჩაკუჩით მომიხმარე? ნამდვილები ვართ, ხო? ჩაკუჩით მომიხმარე. აი. მიდი. მიარტყი, მაგრა. ოპა, ოჩა. კიდე ერთი. უკვე სამი ბორბალი აქვს ეს. ამას რა აქვს, აბა? აუ, რაღაცებია გარჭობილი. ესენი ამოვიღოთ. მოიცა, მე ამოვიღე. აი, ამოვიღე. მიდი ამოიღე კარგად, მე ამებს მოვიღე. მაგრა ჭია. აა, ამოიღე. ამებს მოუჭე. აქაც მოუჭე. 2 3 ამ მე 4-ს მოჭერილი აქვს, იმიტომ რომ ქონდა ეს. სო, ზომები ხო სწორია ყველაფერი? სა. სწორია. ეს სწორია. მზად არის, ამოიღე. ჩაკუჩი მზად გაქვს? კი. მოიცადე. რა უნდა მივამაგროთ. კარგად, ოპა! სო, მზად არის ემილი. ხა, გავაკეთეთ. მაგარია. ექსი ჩავდოთ. შეკი არ ჩეკიდი ბავშვს უნდა შევახსენოთ. რა მაგარი შენებლები ვართ ესე და როგორ შეგვიძლია ყველაფერი? არა, ჯერ შენ გაგიკეთებ ამას. აა, კარგი, აბა. მე გაგიკეთე. მეც მინდა გავიკეთო სპოტეშორეს. აჰა. სე ხუდი. მოგწერეთ კომენტარში ვის უფრო მოუხდა და ვინ უფრო კარგად შეუძლია ამეების გაკეთება, ხო ემილი? მგონი ემილი, ხო მაინც. მოდი. ეს გაუტყდა. ახლა ჩემებურად გავსინჯავ. შენებურად? ეგ როგორ, აბა? აბა. ისუნთქე, ადისუნთქო, ისუნთქე, ადისუნთქო. ახლა რეფლექსები. რეფლექსები, კარგი. აბა. როგორია? მყარად არის? კი, ნორმალურია ყველაფერი. კარგი, გასაგებია. სანამ ესეთ კარგ თამაშს მოვჩებით, უნდა შევახსენოთ ბავშვებს, რომ ჩვენ გვაქვს, უბრალოდ ჩვენ გვაქვს ინსტაგრამის გვერდი, ხო ემილი? სადაც კარგი იქნება, რომ შემოგვიერთდე და ბევრი სურათები ვიქეთ. ნახეთ და ნახე. ой, играй поэми. ეს გაიჭედა. კარგი. დავამშვიდობოთ ბავშვებს. კი. კარგად ბავშვები, თუ მოგეწონათ ვიდეო, მოგწერეთ კომენტარები. ხო? კარგად ბავშვებო, ძალიან მიყვარხართ. მოიცადეთ კომ, რაც ხوار გაგეჭნა. ჰაპ.